Ula, გამარჯობა. გამარჯობა. რა რაღაც ახალი სიმღერა ვისწავლეო. მივღერე რა. არ გასავს? დაიღალე დედა. მომაღლა. დასვენება გსურს. ყველაფერზე მეტად შენთან ყოფნა მსურს. მორჩა. და ერთი კუპლეტია სულ. არა. ავი გუშინ ერთი კუპლეტი თქვა. კიდე მე გაახსენდა, მაგრამ ისე დავიწყდა. მაგრამ ერთი რა არ მესმის, მსურს და სადა არის? მსურს. ჰა? ქსურს და მე მსურს. ხო და ქსურს და მსურს ეგ რაღა რითმაა? რა ერთი და იგივე სიტყვა თითქმის. მეგობრებო, გამარჯობა. აი მე მგონი ძალიან თბილად ჩავიცვი, არა და -2 იყო გამოცხადებული და მეთქი ცოტა ჩავიფუთნო. არა და ისეთი მზეა ეხლა. მგონია შუა აპრილია. დამცხა ძალიან მანქანაში ვზივართ. მივდივართ საქმეებზე, რაღაცების საყიდლად, წამლების იქით-აქეთ. პატარ-პატარა საქმეებზე. მილენა სკოლაშია. კამილა, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად არის. კამი, სად ხარ? ბუ. რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად არის სახში დარჩენა არ მოისურვა. და ჩვენც ასე ერთად შეინობთ. დენახე რამ ხელათოლია. კაფრინდა. აგერ ახლა. არ ჩანს. აგე. ვაი მე რა ლამაზია. აბა ჩანს. ზომაზია. რამ ხელა კორპუსები შენდება აქაც შეხედერთი. ოჰო. მეგობრებო, თუ არიცით და მეც ახლა გავიგე, უნდა მოგიყვეთ სკულ კარდებზე. გუშინ მაგ სკულ კარდებით წავედით ჯერ მეტროთი, მე დავაჯექით ისანში რუსთავის ავტობუსს და იქაც გავატარე და მეგონა რომ უფასოა და მოკლედ დღეს მომივიდა ლარნახევარი ღირს მგზავრობა. დღეს მომივიდა მესიჯი, რომ ანუ მინუსში გადავიდა, ლიმიტია მოიწურაო და ყოველი გაცდენილი დღე დაერიცხებ რაღაცა საკომისიო და მოკლედ გთხოვთ გადაიხადეთო და დღეს ვფიქრობდი რატომ მეთქი სკულ კარდი თუ ამეთქი უფასო უნდა იყოს წესით, მაგრამ მე ირაკლისაც ვესაუბრე და მოკლედ მივედით იქამდე რომ ალბათ საქალაქთა შორისო რო არის მაგაზე არ ვცილდება ეს სკულ კარდი და იქ ჩვეულებრივად ფასიანია. ასე რომ არ შეგეშალოთ და იცოდეთ რომ სხვა ქალაქში თუ მიდიხართ ავტობუსით ან მარშრუტკით უფასო იქნება. უფასო არ იქნება უბრალოდ. და ანუ რუსთავში ჩვეულებრივად ფასიანი იქნება. მიუხედავად იმისა რომ ბარაძე არაფერი არ იყო, მინუსში გადავიდა და ეხლა საკომისიო დაერიცხება. ასე რომ უნდა შევავსო ეხლა. ორ ლარს ჩავაგდებ. მაინც ხვალწავალ ბანკში და ვიკითხავ, მაგრამ იცოდეთ რომ აი ესე ხდება. წყალი გინდა? ცოტა გადარჩა, ნახე? კიდევ კაი წამოვიდა. შვენიერი ამინდი არც ქარია არაფერი. არა რაღაცა ძალიან გავეჭედეთ. საცობში. маленький банан, ломбардки, я еще გარეთ ხოდიდან განანესები. აი შენ სულ რო გარეთ. აი აქ შეიძლება
Leo, ხუთამდე მაინც აქ ვარ ვახტე. არა, მე მილენას უნდა მივსვათ სკოლაში უბრალოდ. ხო, არა, მივასწრებ კაცო. თუმცა მაინც ჩვენ წერდა ჩქარები. არის ჯერ დრო. Camila. Zero da ismini sağ olsun istoki. Artık nakhiye kayıkhan ispat şöyle. Rasaçiro egedi, rasaketets. Ya Ali ismava şeklinde değil mi? Daraşpreba. Ay esip çitis simit süstimit. Ma. Te banani xoarginda. შენი სიმის დამუსი მაგია. Te lariani მაგრამ ეს მიყიდი. ხურდები მეტი არ მიყრი არაფერი. ამალი ვიყიდო და უკანა. ხო. კარგიდე. ხო უბრალოდ გიჩქარება შეიძლება მოვახსნა მალე. იყიდით რამეს, მამიკოსაც აქვს და ან ბარათიდან მოვხსნი ბოლოსად. რამაზი ხურდებია. Ay, no, voy a participar. Rezobe, tak, vanči, vali, ja zagat. Ay, anlattı ya. Gasti ramazı. Da çoğula ver ya lan bakası. Ha. Lina, nu poate să vii acasă, dacă nu te-ai muntui pic așa băcăt. Da, gera care fix price. Ai megobrevo fix price ვისაც უნდა. ეს ის თავი გენიალური კანიში. არა, საერთოდ ახაულა. საერთოდ ხო. საშინელება. დავით, აბა დროებით გუგო. Ужас. მე აქეთ არასოდეს არ ყოფილი ვარ. სად? Dobra. Как все ужасно грязно, прям кошмар. Прям ужас.
აი ზემოდან რაღაცები რო კიდე აქ აი თუ ამ ბათუმში წავედით, შეიძლება მატარებლით წავიდეთ. აი კიდე წავალ. იხდი? ესე ხარ წავიდეთ. აღარ გეშინია. მოდა, დაიყალე. დაიყალე. ისე ახლა გაკრას მივოთ და მილენას გამოყვანის როც იქნება. მე ეგრეთ გეშინოდა. ავი ადრე გეშინოდა. კი ვასწრებ. ერანოვაც კაი მაღაზია სხვათა შორის და ერანოვაც და ფასადიც კარგია. კი მოასწარით ისიც და ესეც. აქედან უნდა გავიდეთ თუ კიდე დაბლა? არა, ირაკლის ჩამოვიდა რაღაცა ამანათი. საიდან ჩამოგივიდა? Facebook-ზე ვიყიდე. Facebook-ზე ვიყიდე, ჩამოვიდა ავტობუსით, რომელი ქალაქიდან? ზუგდიდიდან ცხოროწყუდან გამომიგზავნეს. და გვაინტერესებს თუ მოუტყუდით თუ არა, ანუ. არა, არ მგონია ნამდვილად. თუ არა, ანუ. ხარ მოგვა. არა, აი ესე არ გავაკეთოთ მასე გიჩვენ. ხო. ჩოგია. ვისაც არ იცნობთ, იმასთან არ შეუკვეთა არაფერი მაინც. ნაუშნიკების კარუკა სხვა რაღაცა დევს. არა, არ მგონი, არა, სხვა რაღაცა დევს. ხო, ის ნაუშნიკების კარუკაში ჩაეტევა პრინციპში, კი ის იმხელა. დედაპლატა არის კომპიუტერის. ეგ არის. დევს, მეგობრებო, არ მოვტყუდით. ანუ შეიძლება ვიღაცა სენდოთ სიტყვაზე. მამა. ჯერ არსებობს ეგეთი ხალხი. კი, ნამდვილად. მადლობა მინდა აქედან გადაუხადო გამომგზავნს. ვისგანაც შევიძინე. ხო. ანუ ის არის ფიზიკური პირია? კი, ხო. და სხვათა შორის ახლა ვაგზალზე სეირნობდით. უბრალოდ ამაში ჩადო. უბრალოდ ამაში ჩადო. ანუ ყიდი და ანუ ახალი კი არ არის შვილო, მეორადი არის ნიმფი და რაღაცაში ხო უნდა შეეფუთა და ჩამიდო იმაში რომ არ დაზიანებო. რო არ გატეხილიყო, ხო. ვაგზალზე სეირნობდით, ახლა ალბათ ნახეთ ვიდეოში. საოცარი სისუფთავეა ბჭყალებში. ზესისუფთავე და ზესიწყრიალე და რა ვიცი, გაკეთებულია ყველაფერი. არა, ისე ხო ვაგზლის ტერიტორია და ის გადასასვლელი ხიდი ხო რაღაცა შედევრია არქიტექტურული და ხო და იმდენ ვაჩვენე ყველაფერი და თავზე ყველაფერია ესე რომ გედება, რავი, პარკების ნაგლეჯები და რაღაცები და ძალიან აი ხელები მაქვს ჭუჭყიანი, იქაური ყველაფერი და მგონია მთელი და წარმოიდგინე ის ხალხი ვინც იქ მუშაობს და ვინც ვარდელი დღე ვინც მადევს მგონია და გულში ვფიქრობ რომ აი რანაირი საწყალი და უბედური, ალბათ რომ მართლაც უბედური ხალხი ყავს საქართველოში, რომ იმის გამო რომ კაპიკი ფული იშოვო, იქ უწევს მთელი დღე უწევს იქ ყოფნა და მუშაობა. იმ სიბინძურეს რომ უყურებ და იმ სიბინძურეს რომ სუნთქავ აწარმოიდგინეთ, აი უბრალოდ არ ვიცი. რა ვიცი, დიდი სამბით არ იქ რუსთაველის რეაბილიტაცია უნდა დავიწყო, ყალაძენ და ვაჟა-ფშაველასი და რა უნახა ესეთი დასაწუნი ან ვაჟა-ფშაველას ან რუსთაველს. ეგერ ისო ტურისტები ჩამოდიანო და ესო იერსახიერო და ვაგზალი რო გაქვს, აი ესეთ მდგომარეობაში, ეს არ არის იერსახე. ქვეყანა ტურისტი რო ჩამოდის და აი ამას რო ნახულობს, ამას მიხედე პირველ რიგში, რაც მართლა გასაკეთებელი არის. რამდენი ხალხი მუშაობს და ფეხებ ქვეშ ყველაფერი უყრია. ჯერ მაგით დავიწყოთ რომ მანქანა სადაც აყენებ, იქიდან იწყება ყველაფერი და იქიდან ჯერ უფასო ხო არ არის მანქანის დაყენება. 3 ლარი ღირს სულ მინიმუმ. და იქ რო ყრია ბოთლებიდან დაწყებული. ბოდიში და საღორეა ხო, ყველაფერი დამთავრებული. უბრალოდ არ ვიცი, ეგრე არ შეიძლება. ნუ არსად არ არის მასე. არც ერთ ქვეყანაში არ არის ესეთი სისუფთავე ჭყალებში. არც ერთ ქვეყანაში. ასე რომ ნუ არა არის როგორ არ არის ანუშკა ანუ
ბევრგან არის, ვიცი, აგერ ნინოსგან ვიცით, ხო, ნიუ-იორკში რა ხდება, უნდა ნახოთ ჩვენ, მაგრამ ისევ ვინ აკეთებს ამას? მაგას ადგილობრივი კი არ აკეთებს. მაგას აკეთებენ ჩამოსულები. ჩამოსულები აკეთებენ და საფრანგეთშიც მე ვიცი, რომ ძალიან სიბინძურეა, მაგრამ სიბინძურე ერთია, როცა ნაგავიყრია ეს რაღაცა დაუშვათ პლასმასის რაღაცეები ხა და მაგას ალაგებენ პერიოდულად ყველას ატყობს არავინ. მეორეა, როდესაც თვითონ ეს ტერიტორია არის ზოგადად საშინელ დღეში რა და აბსოლუტურად მოუწყობელი და გაუმართავი ყველანაირად. უნდა დაალაგდეს ეგ როგორმე, უნდა მოწესრიგდეს და ადამიანი როცა ნაგავს ყრის, უნდა დაჯარიმდეს, ნუ როდემდე უნდა იყოს ეს სიტუაცია, მე არ ვიცი. როდესღაც იდეალური და ზესუფთა ქალაქი რას დაემსგავსა, მე არ ვიცი. მართლა. რა ვიცი, აბა რა ვთქვათ მეტი. ხოდარით დავიწყე და რისი თქმა მინდოდა საერთოდ. მივედით, უნდა აგვეღო აი ეს ამანათი ავტობუსიდან და სანამ იქ მივედით, ჩემი გამომწერი დამხვდა, უფრო სწორედ ჩემი მაყურებელი. ანუ გამომწერი არ ვარ, რომ თქვენ ის არ ხართ, რომ გიყურებთო და კი მეთქი ალბათ ჩვენ ვართ და კარგები ხართო ძალიან, სად არის მეორე გოგონაო და ასე და ასე სკოლაშია მეთქი, მაგრამ ჩვენ საქმეზე მივდივარ და ძალიან დიდი ბოდიში თქო ძალიან მეჩქარება და გამოვიქეცი, არ მყავხართო გამოწერილები, მაგრამ აუცილებლად გამოვიწერო და კარგით მეთქი, მადლობა ძალიან სიამოვნებს თქო, ასე რომ აი ესე ვაგზალზეც კი, სადაც სხვათა შორის ზედა მხარეს ძალიან ცოტა ხალხი იყო, მაგრამ მარშრუტკები იყო ბევრი. იქაც კი შემხვდა ჩემი გამომწერი, ჩემი მაყურებელი. ასე რომ მადლობა დიდი რომ გვიყურებთ. მიუხედავად იმისა, რომ არ მყავს ძალიან ბევრი გამომწერი, მაინც მხვდება ჩვენი ერთგული მაყურებელი, ასე რომ მადლობა ძალიან დიდი მეგობრებო.